ეს ზუსტად ეს იყო. იყიდება თუ არა ალკოჰოლური სასმელები დასასვენებელ პარკებში. თუ კანონში არის რომ პარკების ტერიტორიაზე ან სკვერების აკრძალულია, არ უნდა გაიყიდოს. გაერთიანებული ოპოზიცია ხელმოწერებს აგროვებს. საერთო ჯამში ოპოზიციამ 300,000 მოაგროვა და უკვე შეიტანა პარლამენტში. საღამომშვიდობისა თქვენ უყურებთ რეგიონიუს რეგიონში განვითარებულ სიახლეებს ლიკა ტურიაშვილი გაგაცნებთ. რუსთავის ცენტრალურ პარკში არსებულ ტბაში ბავშვი დაეხრჩო არსებული ინფორმაციით მათ ტბაში შეცურა და უკან გამოსვლა ვეღარ შეძლო. ბავშვი სავარაუდოდ წყალში დიდხანს იმყოფებოდა გარდაცვლილი 11 წლის ბიჭის ცხედარი უკვე ნაპოვნია. ადგილზე მობილიზებულია სამაშველო სამსახურისა და პოლიციის ეკიპაჟები. TV4-ის გადამღები ჯგუფიც ადგილზე იმყოფება და დეტალებს ახლა პირდაპირ ეთერში რომა დევიძე მოგვაწვდის. რომა, საღამომშვიდობისა გისმენთ. დიახ, ლიკი, სამწუხაროდ იქ, სადაც ახლა მე ვიმყოფები რუსთავის ცენტრალური პარკის ტბაზე, დღეს 11 წლის მოზარდი დაიხრწო. როგორც ჩვენთვისაა ცნობილი, მასთან ერთად ძმა და მეგობრები იმყოფებოდნენ. აქ მთელი დღის განმავლობაში პატრულირებენ მაშველები, თუმცა როგორც აღმოჩნდა, მათთვის მიწვდილი ინფორმაცია გაგვიანებული იყო. როგორც თვითმხილველები ამბობენ, მას შემდეგ რაც 5 საათზე წვიმა დაიწყო, მაშველებმა ადამიანებს მოუწოდეს, რომ ტბიდან ამოსულიყვნენ. სწორედ ამ დროს მოზარდთა გარკვეული ჯგუფი მაშველებთან მივიდნენ და დაკარგული ბავშვის შესახებ ინფორმაცია მიაწოდეს. სამძებრო ღონისძიებების შემდეგ ბავშვი ნაპოვნი იქნა, ის გადაიყვანეს რუსთავის ცენტრალურ სამავტყოფოში, მაგრამ ის უკვე გარდაცვლილი იყო. როგორც მედიკოსები ამბობენ, გარდაცვალება გულის გაჩერებამ გამოიწვია. ამ შემთხვევის გამო საქმე აღძრულია 115 მუხლით, რაც თვითმკვლელობამდე მიყვანას გულისხმობს. სავარაუდოდ 5 საათის მერე, მოწუთებს ზუსტად ვერ გეტყვით, დაიწყო წვიმა. ბავშვები ბანაობდნენ. სამაშველო სამსახურმა ამოიყვანა ბავშვები ზევით, მაგარი ძლიერი წვიმის დროს ესე შვებით ხოლმე და ესე ვიქცევით. ეს ბავშვები ჩვეულებრივ ამოვიდნენ, მანამდე არც დაძახება ან შველის ხმა არ გაუგიათ, რა თქმა უნდა, ორი მაშველი აკონტროლებდა პერიმეტრს. მოვიდნენ დაცვასთან და უთხრეს, რომ დაეკარგა ძმა ერთ-ერთს, სულ ყოფილა 4, 3 მოვიდა რა. დაეკარგა ერთ-ერთი ძმა და იმასაც ვერ ეძახოდნენ, სად დაეკარგა, ტბაში თუ პარკში თუ გამოვიდა, სადმე შევიდა. ხო და შემდეგაც ყისიერად დაცვის თანამშრომლებმა დაიწყეს პარკის გადამოწმება და სამაშველო სამსახურის ორი თანამშრომელი შევიდა ტბაში და დაიწყეს ბავშვის ძებნა. პარალელურ რეჟიმში დავრეკეთ 112-ში და მოვიდნენ შესაბამისი სამსახურები. ტბაში ბანაობა უსაფრთხოა, კი, 2 მაშველი 11:30-დან 10 საათამდე არიან პერიმეტრზე. არანაირი ინფორმაცია არ ყოფილა და არც არაფერი იყო, არც ჩოჩქოლი და არც კვირილი არ ყოფილა. ამოვიდნენ ბავშვები და წავიდნენ. მე რამდენიმე ხანში მობრუნდნენ, რომ ძმას ვეღარ ავპოულობთო. და მე დავიწყეთ სამაშველოს ღონისძიებები და ნახეთ წყალში. ისიც ძმაც ახლდათ ან? ძმაც იყო და მეგობრები ახლდნენ კიდე. 4 ბიჭი. არაფერი არ უთქვიათ საერთოდ, რომ აი რამე მოხდა ან ძმას ვერ ყოფიულობთ ან რაღაც, არაფერი არ უთქვიათ. მე წავიდნენ სადღაც 15 წუთის მერე მოვიდნენ, რომ აი ვერ ყოფიულობთ ძმას. და მე ვეძებეთ მთელი პარკის ტერიტორიაზე და მე ჩაველეთ წყალში. სასწრაფო დახმარების მერე შემოყვანილია 11 წლის ბიჭუნა უმძიმეს მდგომარეობაში გულის გაჩერებით, უგონო მდგომარეობით. როგორც გაირკვა ტბაში დახშობის შედეგად მძიმე მდგომარეობით დაწყებულია რეანიმაციული ღონისძიებები, რომელიც სრული მოცულობით ჩატარდა აპარატურის სუნთქვის დახმარებითაც, მაგრამ შედეგი სამწუხაროდ არასასურველი დადგა, ბავშვი გარდაიცვალა.
ლიკი ადგილზე საგამოძიებო მოქმედებები მიმდინარეობს და რა თქმა უნდა TV4-ის გადამღები ჯგუფის ადგილზე რჩება. პირდაპირ ეთერში რუსთავის პარკიდან რომა დევიძე საუბრობდა. მადლობა რომას და დღის სხვა სიახლეები რუსთავში ბალანჩივაძის 2 ნომერში პირველი სართულის მიშენებაზე არსებულ პოლიეთილენის პარკებსა და მუყაოს ქაღალდებს ცეცხლი გაუჩნდა. სახლში არავინ იმყოფებოდა, რამაც საშიშროება შექმნა. ცეცხლი ფანჯრებზე გადასულიყო. ადგილზე მობილიზებული იყო სახანძრო სამაშველო სამსახურის 2 ბრიგადა, საპატრულო პოლიციისა და სასწრაფო სამედიცინო დახმარების ეკიპაჟები. მეხანძრებმა ცეცხლის ლიკვიდაცია დროულად მოახდინეს. დაშავებული არავინაა. აგერ ვიყავი და დავინახე ცეცხლი ეკიდა. ეთყობა ვიღაცამ პაპიროსი გადმოეკიდა და იმით მოეკიდა. მერე უფრო გაძლიერდა. გავიქეცი პატრონი სახში არ არის, არც მეზობელი იყო და გარეთ ეკიდა. ხუთები იყო პლასმასისა, რა ვიცი, კიდე ქაღალდები რაღაცეები და სულ დაიწვა. განათლებისა და მეცნიერების სამინისტროს ახალ რეგულაციას, რომელიც საპენსიო ასაკის პედაგოგებს უკავშირდება, თელავის საჯარო სკოლების პედაგოგები აფასებენ. საპენსიო ასაკის პრაქტიკოსის სტატუსის მქონე 150-მდე პედაგოგმა სამსახურის დატოვების სურვილი უკვე გამოთქვა. ამ გადაწყვეტილების მიღებაში კი მათივე თქმით მნიშვნელოვანი როლი ჯილდოს სახით შეთავაზებულმა პირობამ შეასრულა. იმ მასწავლებლებს შორის, რომლებიც სექტემბერში სკოლის კარს ვეღარ შეაღებენ, იყვნენ ისეთებიც, რომლებმაც ტელეკომპანია თანამგზავრის ჟურნალისტთან ცრემლები ვერ შეიკავეს. ციტაძე, რომელსაც სკოლაში მუშაობის 40 წლიანი სტაჟი აქვს, გვიმხელს, რომ სასწავლო წლის დადგომა მისთვის მტკივნეული იქნება. თუმცა აღნიშნავს, რომ მისი გადაწყვეტილება ახალგაზრდა მომავალ პედაგოგებს სკოლისაკენ მიმავალ გზას გაუხსნის. დავუთმოთ გზა ახალგაზრდებს, იმუშაონ და იმათ და დაი გავუჭირდეთ ჩვენი თავი და მოვაკითხონ ჩვენ. ძალიან ძიმე იქნება ჩემთვის სექტემბერი. წიგნებს ვათვალიერებდი, სახელმწიფო რვეულებს ვათვალიერებდი, ახალი ხომ არაფერია ვეძიებდი. საპენსიო ასაკის პრაქტიკოს პედაგოგებს პროფესიიდან გასვლის შემთხვევაში განათლების სამინისტრო გარკვეულ პრივილეგიებს სთავაზობს. კერძოდ საუბარია 2 წლის ხელფასის ოდენობის ერთიანად მიღებაზე. ის პედაგოგები კი, რომლებიც აღნიშნულ შეთავაზებას არ დათანხმდებიან, კომპეტენციის დადასტურების გამოცდას 2 ეტაპად ჩააბარებენ. ემოციური ფონის მიუხედავად თელავის საჯარო სკოლების მასწავლებლები აღნიშნულ სიახლეს დადებითად აფასებენ და აღნიშნავენ, რომ ჯილდოს სახით შეთავაზებულმა პირობამ მათ გადაწყვეტილებაში გარკვეული როლი შეასრულა. ჯილდომაც წამახარისა. აი ჩემი გადაწყვეტის მიზეზი ზუსტად ეს იყო. რთულია სკოლაში მუშაობა. აი არეგონოს არავის რო ძალიან ადვილია და ესე როგორც კი შევიდნენ, ადვილად დაიმორჩილებენ გინ კლასს და იცით რამ ხელა პასუხისმგებლობაა, რომ 25 ბავშვი გესჯდეს გაკვეთილზე და 25-ე წერა კითხვა ასწავლო. მიუხედავად იმისა, რომ ძალიან დიდი ენთუზიაზმი მაქვს, რომ ეს გზა ახალგაზრდებს უნდა დავუთმოთ. ეს ეტაპი ჩემ ცხოვრებაში დამთავრდა ეს პედაგოგობა და ეს ჩემთვის ძალიან გულახდილად გეტყვით, ძალიან მტკივნეულია. მიზეზი, რასაც საპენსიო ასაკის პედაგოგები პროფესიიდან გასვლას უკავშირებენ, ასაკი და გამოცდების ჩასაბარებლად დროის უქონლობაა. გადაწყვეტილების მიზეზი იყო ჩემი ასაკი. ჯობდა ჩემთვის, რომ ეს ტკივილი, რაც მე ახლა დღეს მივიღე, მომავალ წელს მექნებოდა, იმის მომავალს მექნებოდა, მაგას უკვე მნიშვნელობა აღარ ჰქონდა. მივიღე გადაწყვეტილება იმიტომ, რომ ჯერ ერთი ასაკი მაქვს. აღარც გამოცდებზე გასვლის დრო მაქვს, მე რომ გამოცდებზე გავიდე და ამიტომ უნდა დავასრულო ეს. თელავის საგანმანათლებლო რესურს ცენტრის ხელმძღვანელის ინფორმაციით, სამსახურის დატოვების სურვილი საპენსიო ასაკის პრაქტიკოსის სტატუსის მქონე 150-მდე პედაგოგმა გამოთქვა. პენსიონერი მასწავლებლების ძალიან დიდი ნაწილი ძალიან კარგად შეხვდა აი ამ პროცესს და დაახლოებით 150-მდე პედაგოგმა დაწერა განცხადება და სურვილი გამოთქვა, რომ თავის სურვილი წავიდეს გამოცდების ჩაბარების გარეშე და მიიღოს ის 2 წლის ჯილდო. შიდა კონკურსები გამოცხადება, ის მასწავლებლები, ვინც ადგილზე არიან და აქვს სათანადო კვალიფიკაცია, შიდა კონკურსის საშუალებით მოხდება გადანაწილება და აი ამის შემდეგ უკვე დარჩენილ ვაკანსიებზე გამოცხადება, ალბათ სექტემბრის სასწავლო წლის დაწყებამდე გამოცხადება უკვე კონკურსები. ახალი რეგულაციის მიხედვით, თუ მასწავლებელს არ აქვს სურვილი ან განმეორებითი მცდელობისას ვერ დაადასტურებს მინიმალურ კომპეტენციას, ან თუ მასწავლებელს აქვს დადასტურებული მინიმალური კომპეტენცია, მაგრამ არ სურს, რომ აიმაღლოს სტატუსი, მან ჯილდოს მიღების სურვილის შესახებ 2019 წლის ბოლომდე უნდა განაცხადოს.
რუსთავში მეოცე საჯარო სკოლაში სამეურვეო საბჭოს არჩევნები კანდიდატთა არასრული სიით მიმდინარეობდა. საარჩევნო პროცესში აღმოჩნდა, რომ ერთ-ერთი კანდიდატის მშობლის მონაცემები ბიულეტენში არ იყო. კომისიის თავმჯდომარის ინფორმაციით ხარვეზე ტექნიკური ხასიათის იყო, რომელიც ჩასწორდა. სკოლის წარმომადგენლების ინფორმაციით ბიულეტენები გაბათილდა და კენჭესხრის პროცესი თავიდან ჩატარდა. ბეჭდის დროს მოხდა კომპიუტერში ეს ხარვეზი, კომპიუტერულად და გამოსწორდა ეს ხარვეზი, არ არის პრობლემა. ბიულეტინები ბათილად იქნა ცნობილი, ჩაყრილი ბიულეტინები და გაგრძელდა ისევ ხმის მიცემა. იყიდება თუ არა გორში მდებარე დასასვენებელ პარკებში ალკოჰოლური სასმელები. ქალაქის საკრებულოს ოპოზიცია მსგავსი ფაქტების შესაძლო არსებობაზე საუბრობს და მერიას უყურადღებობაში ადანაშაულებს. მმართველი გუნდი და ზედამხედველობის სამსახური კი ბრალდებას უსაფუძვლოს უწოდებს. ირღვევა თუ არა კანონი და რა არგუმენტები აქვთ ოპონენტებს, ტელეკომპანია დიას სიუჟეტიდან შეიტყობთ. საკრებულოს დამოუკიდებელი წევრი ირმა ამბარდნიშვილი გორში მდებარე დასვენების პარკებში არსებულ ვითარებაზე საუბრობს. აცხადებს, რომ სკვერების ნაწილში ალკოჰოლური სასმელების რეალიზაცია ხდება და ამაზე მერიის ზედამხედველობის სამსახური რეაგირებას არ ახდენს. მიუხედავად იმისა, რომ აპროტესტებდა ყველა ხედავს იქ რომ ნატახტარია თან კომისიის თავმჯდომარე წარმოადგენა შეუსწავლია თურმე ეს საკითხი და არაფერი კანონ დარღვევა არა ვეკითხები. იქ იყიდება ალკოჰოლური სასმელი. არა, მე ნებართვას ვაძლევ და რაც ჩემი საქმეა. არასწავლობენ, არისთვის იღებენ ამ ხელფასებს, მე წარმოუდგენელია. საქართველოს კანონი რო ყველაზე მაღალი დგას, ვიდრე ადგილობრივი საკრებულოს დადგენილება. ეგ რომ მე არ უნდა ვასწავლო, ეხლა ეგ როგორი ის არის. ქართულ ოცნებაში ფიქრობენ, რომ გორის დასვენების პარკებში ალკოჰოლური სასმელების რეალიზაცია არ ხდება და აღნიშნული განცხადებები ოპოზიციის მხრიდან რეალობას მოკლებულია. მიშა გოგინაშვილი განმარტავს, რომ თუ აღნიშნულ ტერიტორიებზე ალკოჰოლური სასმელების რეალიზაციის ფაქტები გამოვლინდება, რეალიზატორები პასუხს კანონის ფარგლებში აგებენ. თუ კანონში არის, რომ პარკების ტერიტორიაზე ან სკვერების აკრძალულია, არ უნდა გაიყიდოს. თუ არის გამონაკლისი ტურისტული ზონებისთვის შეიძლება ეს ჩვენ არ ავწყვიტავთ მაგას და ეს არის კანონში ჩაწერილი რა უნდა გაკეთდეს. იქ სადაც გარევაჭრობა დაშვებულია მონიტორინგის ზედამხედველობის სამსახური ახორციელებს. გორის მერიაში გვითხრეს, რომ ოპოზიციის მიერ გაჟღერებული ბრალდებები უსაფუძვლოა, რადგან აღნიშნულ ტერიტორიებზე მაღალგრადუსიანი ალკოჰოლური სასმელები არ იყიდება. ძლიერი ალკოჰოლური სასმელი არ იყიდება ამ პარკებში ამჟამად არ არის დაფიქსირებული. დაფიქსირების შემთხვევაში ზედამხედველობის სამსახური მიიღებს შესაბამის გადაწყვეტილებას და კანონის ფარგლებში იქნება დასჯილი ყველა ის კანონის დამღები, რომელიც ძლიერ ალკოჰოლურ სასმელს გაყიდის პარკებში იქნება, ეს სკოლებთან იქნება თუ ისე დაწესებულებები, სადაც იკრძალება ეს ძლიერი ალკოჰოლური სასმელი. სტალინის ბაღის მიმდებარე ტერიტორიაზე და ქალაქის მთავარ პარკში ღიაბარები თითქმის ყოველ წელს ფუნქციონირებს. დაწესებულებებში კამერასთან საუბარი არ ისურვეს, თუმცა განმარტეს, რომ ისინი მხოლოდ გაზიანი სასმელებისა და ლუდის რეალიზაციას ახდენენ. სურსათის ეროვნული სააგენტოს წარმომადგენლებმა ეროვნული კონტროლის თემაზე თელავში საინფორმაციო შეხვედრა გაამართეს, რომელშიც ადგილობრივმა მცირე მეწარმეებმა და მომხმარებლებმა მიიღეს მონაწილეობა. შეხვედრა აღნიშნულ სფეროში დაგეგმილ რეფორმებსა და სააგენტოს საქმიანობაზე საუბარს დაეთმო. ღონისძიების მეორე ნაწილი კითხვა-პასუხის ფორმატში წარიმართა. თითოეული ადამიანის შეგნებამდე იგივე ფუდკარტ სქემა როდის დღის რომ დილას სანამ გათენდება სანამ ზეცა და ვიღაცა მოსახლეს აქვს სკა საფუტკრე წესით ნომერატორი ჩვენი კურს სპეციფიკით ეს არის ის პიროვნება იქნება ეს ფიზიკური დილართქომა გვეუბნება რომ მე არ ვარ ბიზნეს ოპერატორი მე ვაქირავებ რეგიონების მიხედვით და თქვენთვის საინტერესო ქალაქი ადგილი თქვა სტრატეგიული კვლევისა და განვითარების არასამთავრობო ორგანიზაციის ინიციატივით გაიმართა შეხვედრა თელავში მომხმარებელთან რომელიც ეხებოდა ინფორმაციის გაცვლას ინფორმაციის მიწოდებას სახელმწიფო კომპეტენტური სამსახურის მიერ მომხმარებლისთვის და ჩვენი თავარ მიზანს წარმოადგენდა მომხმარებლის გააქტიურება, რომ მანაც თავისი წვლილი შეიტანა სურსათის უვნებლობაში, საკუთარი ჯანმრთელობის დაცვაში, მომხმარებლის უფლებების დაცვაში პირველ რიგში. სურსათის ეროვნული სააგენტო ბოლო წლებში საკმაოდ გააქტიურებულია და კონტროლის მასშტაბები არის მასშტაბური, გაზრდილი წინა პერიოდებთან შედარებით. მიუხედავად ამისა, არის ქვეყანაში ძალიან ბევრი ესეთი სისტემური პრობლემა,
რომლის მოგვარებაც ჯერჯერობით ვერ ხერხდება და ეს ბევრ სხვადასხვა ფაქტორზეა დამოკიდებული. ზოგადად საკოლონიალო ბაზრებში მარცვლების დახმარცვლების ნაკლებობაც იგრძნობა და პლუს ამას არის ესეთი პრობლემა, რომ ერთ და იგივე დახმარცვაში თევზის გაყინული თევზი, გაყინული ხორცი, გაყინული ვთქვათ პარკლები აქ ათამია ხო? ეს დღის განმავლობაში ჯერ არის ღია სივრცეში დალაგებული, ამღებული, გინახია თქვა სენ ბაზრებში ახლა აი მოივა მაგალითად გახსნილია და ეს ღვება ხო, იმაზე მუზიჯდება და 1000. მე ის ბრუნდება იმ დახმარცვაში და ერთად არის სხვადასხვა სახის და სხვადასხვა გემოს და ხასიათის პროდუქტი. ეს ჩემს აზრით არ არის მისაღები, იმიტომ რომ ყველა პროდუქტს აქვს სხვადასხვა ვადები, ფუჭების და ის მერე რა შედეგს გამოიღებს ერთმანეთის რა. მცენარეთა დაცვის სპეციფიკა. რამდენიც მე ვარ საქმის კურსში, ისინი მუშაობენ უკვე რეგისტრაციაზე და პესტიციდების და ასე შემდეგ გამოყენების გაერთიანებული ოპოზიცია ხელმოწერების შეგროვებას აგრძელებს არჩევნების ჩატარების პროპორციული სისტემის მოთხოვნით მოქალაქეები პოზიციას უკვე რამდენიმე თვე აფიქსირებენ. ევროპულმა საქართველომ ხელმოწერების შეგროვება მარტის თვიდან დაიწყო. ნინო იმედაშვილის განცხადებით ამ ეტაპზე რუსთავში 5000-ზე მეტი ხელმოწერაა შეგროვებული. რუსთავში ამ ეტაპზე 5000-ზე მეტი მოვაგროვეთ. საერთო ჯამში ოპოზიციამ 300.000 მოაგროვა და უკვე შეიტანა პარლამენტში, მაგრამ ჩვენ როგორც დავპირდით ამ ხელისუფლებას მილიონი უნდა შევაგროვოთ. შესაბამისად, ჩვენ ისე ვაგრძელებთ, როგორც ხედავთ, ხალხი აქტიურია და ყველა ფიქრობს, რომ პროპორციული საარჩევნო მოდელი არის სამართლიანი მოდელი, რაც ნიშნავს იმას, რომ მიღებული ხმები იქნება პროპორციული მიღებულ მანდატებთან. წართმევ ბავშვებას ამ სახელწოდებით შინაგან საქმეთა სამინისტრო 18 დღიან საინფორმაციო კამპანიას იწყებს, რომელიც ბავშვთან აძრავი ქორწინების წინააღმდეგ არის მიმართული. ქორწინების იძულება სისხლის სამართლის დანაშაულია და მნიშვნელოვანია, რომ თითოეული ასეთი ფაქტის შესახებ მოქალაქეები დაუყოვნებლივ დაუკავშირდნენ სამართალდამცავ ორგანოებს. სამინისტროს ინფორმაციით დღის მდგომარეობით გამოწვევას წარმოადგენს საზოგადოების ცნობადობის დაბალი დონე აღნიშნულ საკითხთან დაკავშირებით, თუმცა მიმართვიანობის მაჩვენებელი საგრძნობლად გაიზარდა. შინაგან საქმეთა სამინისტროს ინფორმაციით არასრულწლოვანთა ნაადრევ ქორწინებასთან დაკავშირებით 2018 წელს 180-მდე ფაქტზე დაიწყო გამოძიება. ასეთი იყო დღევანდელი დღე და რეგიონ ნიუსი. მე მშვიდობიან ღამეს გისურვებთ და ხვალამდე გამშვიდობებით.